Patumis romelime care u banshi mitis nakvetis shezenasta masze sakhlis ashenebas tu gadaqvet unda itsodet rom didi albatobit tslebis shemdeg tkuens panjarastan saplavebi gachndeba tiakh ase utsevt aseulobit adamians saplavebis pirispir tskhovreba gardatsvlileps kzdalaven qvelgan sadats ki moekherkhebat tslebia mitsis nakvetebi ukontrolot iqideba da ert dros mimzidveli dasakhlebebi samarkheba da aktseuli Procesis șecerebas da helisuflebis curatrebis mixevas adgilobriobi uședegot stiloben. Samțuharot matihma aravis esmis. Canon darkovis paktepte helvochauris meria ar reagirebs. Uțrebași guitres rom kerzo teritoriebse saplavebis moscovis proceși ver chairevian. Arada amave uțrebis sacrebulom sasaplavebis moscovisa da movla patronobis zogadic esis șesaheb. Tadginileba 2015 წელს მიიღო. Გადაცემის მეორე ბლოკში კიდევ ერთ პრობლემურ თემაზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, თუმცა მანამდე ჩვენი გადამღები ჯგუფის მიერ მომზადებული რეპორტაჟი ვნახოთ. Ამ ოჯახს ყავს შვილები, შვილიშვილები, რო გამოდიან სახლიდან პირდაპირ სასაფლაოს წინ უძევ თამაშობა. Ქვედა სალიბაურში მცხოვრები ზურაბ ფაღავა გვიყვება, რომ ამ ტერიტორიაზე ცხოვრება გაუსაძლისია. მისი თქმით, საცხოვრებლებთან ყოველდღიურად ახალი საფლავები ჩნდება. Ამბობს, რომ თუ კი ასე გაგრძელდება, მალე სახლთან მისასვლელ გზაზეც საფლავები გაჩნდება. ფაღავა ირწმუნება, რომ მეზობლები კანონს არღვევენ და ამისთვის მათ არავინ აჯარიმებს. Რამოდენიმე პირი აწარმოებს კერძო საკუთრების გაყიდვას სასაფლავებად, რაც კატეგორიად არის აკრძალული. Ჯერ დადგენილება არის საქართველოს მთავრობის, შემდეგ ხელვაჩაურის. 2019 წელს მიმართეთ ხელვაჩაურის მერს. Პასუხი იყო უბრალო, რომ გავერკვევით ამ საქმეში და არც გარკვეულან ისეც დაამთავრა მისი მოღვაწეობა. Ვინც გაყიდა ადრე სასაფლავებათან დოუმთავრდა მიწა, შეისყიდეს სხვა მიწა, თვითნებურად აღიარებული მიწა შეისყიდეს, ჩადვეს ბანკში იპოთეკით, ხო და იმ დღესვე ათში რო იყიდა 11-ში ბანკში იყო ჩადებული და 11-ივე გამოაკლეს აბრა რომ იყიდება სასაფლავებად. Მსგავსი პრეტენზიები აქვთ ქვედა სალიბაურში მცხოვრებ კიდევ ათობით ოჯახს. Ამბობენ რომ ადგილობრივების ნაწილმა მიწები გაყიდა. Ახალო მესაკუთრეებმა კი ტერიტორიაზე საფლავები მოაწყვეს, რასაც აქ მცხოვრებლები ეწინააღმდეგებიან. დასახლებასთან ახლოს ახალი სასაფლაოს გახსნის წინააღმდეგობის მიზეზით არაერთი საპროტესტო აქციაც გამართეს. დახმარების თხოვნით მიმართეს გამგეობასაც, თუმცა უშედეგოდ. Აპირებენ სასამართლოში დავასაც. COVID-მა გამოიწვია სიკვდილიანობა. Upro da upro mravdeba esasaplavebi modis da modis sazgurebisken aget ezoisken modis chventken baushvebi arian ghamit gamoslaishiniat ghisit gamoslaishiniat ar sheizleba aset kerzo biznesat aktsias agi stavroba arapes ar ukureus kanoni arsebos 100 metros radiushi ar sheizleba mislo kho aravin ar ukureus magra izakhit chemi kerzo sakutreba da amiton qolaferis gaketeba kho ar sheizleba ara amiton unda gaketides ise ro რაც კანონებში არის ისე უნდა მოიხსნას უკანონოდ ახლა ყველა შეგვიძლიამე დავყიდოთ მაშინ და სასაფლავებად ვაქციოთ ყველას ეზო თვითი დღე უახლოვდება მაგიგას უწეს იყო მე რაგეგას უწეს აგერ მევიდა კიდე ორი წელი და მესამე წელი აღარ აკეთგად მევიდა კიდე მე ვთხოვ თავრობას მე ვთხოვ კანონის ფარგლებში გაკეთდეს ისე რომ ჩემიდან ესე იგი ახლოს არ გაკეთდეს სასაფლაო IP ხელოჩაურის სასაფლავებში განმარტეს, რომ სადაო ტერიტორია მათ ბალანსი არაა და შესაბამისად რეაგირებას არ შეუძლიათ. ხელოჩაურის მუნიციპალიტეტის 2015 წლის დადგენილებით მუნიციპალურ საზღვრებში კი სასაფლავების გახსნისთვის საკუთრების რეგისტრაციაა საჭირო. არსებული სასაფლაო ჩვენს ბალანსზე არ არის. უნდა მიმართოს შესაბამის უწყებას სასამართლოსთან, პოლიციას, მოქალაქეებმა და გაარკვიოს დადგენილი წესდება კანონის შესაბამისად მოქმედი საკითხი. Sau da, n-ar ținta da, ca și la viciu, merg accent pas cu sara. Aime, jari, ma, an, aime, ai pхelva ce ori să se aplauze, arga, acusrom, cesi și să v-am sat, imok vedeți, kerzu sa cu treba și. Mesame sectorul și sakitris da regulirebis auțilebloze sau proben, juristii anam din aradia, obstrom, și da dar se buli regulație bis axrulebis problematicas. Sunt scorabil sahca, da, saplo șoris, minimum asmetriani distanția unda ihos. Ertiaro, mokmedi sa canon de regulație bis da, asebe, normativ, la tebi și se mamse, da, sa zgruliari, isrom, cesia și mușoia bulirat, adgen standard, turugur unda gan horcel de samur, tertobi se regulirebe, tunca, tschadia, da, realul vom atașuina isrom, practica și amcesi sahsrulebe, sa dacă și rebi tarsos, sa acum odidi problema, da, adgrubul titmartolobis organema, ola pe unda gagetoni, mistui, sa cutari, vasohizm de lobis, da, resursi spargulebșirom, mokala caps, mogaron, ეს პრობლემა.
დასახლებული პუნქტიდან 100 მეტრზე ნაკლებ მანძილზე მიწის ნაკვეთის საფლავებად გაყიდვა აკრძალულია. ეხება თუ არა რაიმე შეზღუდვა ადგილობრივებს, რომლებიც მიწებს სასაფლავებად ყიდიან, კითხვით ხელვაჩაურის მერიას მიმართეთ. უწყებაში პასუხისმგებლობას ირიდებენ, ამბობენ, რომ საკითხი კერძო დავის საგანია და მათ კომპეტენციას სცდება. Მადლობა ჩვენს გადამღებს ჯგუფს საინტერესო რეპორტაჟისთვის. ბრუნდებით სტუდიაში. პირველი, ვინც ჩემს შეკითხვებს უპასუხებს, ეს არის მაგდა პოპიაშვილი, თვითმმართველობის მკვლევარი. დისტანციურად გვერდება მაგდა. მოგესალმები, გესმით ჩემს. მოგესალმებით. Მადლობა მაგდა. ჩვენ რეპორტაჟი გქონდა ბათუმის გარეუბნებზე, მათ შორის ხელვაჩაურის ტერიტორიაზე. Ქაოტურად სასაფლავების მოწყობის საკითხთან დაკავშირებით, სადაც ადგილობრივები საუბრობენ იმაზე, რომ სახლთან ძალიან ახლოს უკვე მივიდა საფლავები. რატომ გვაქვს ასეთი ქაოტური სურათი, თუ შეგიძლიათ თქვენ თქვათ? Ну, საავადმყოფოდ ალბათ იმიტომ, მე ხა მესმოდა თქვენი რეპორტაჟი და აქედან გამომდინარე, რა დასკვნად შემიძლია გამოვიტანო, საავადმყოფოდ ეს არის მუნიციპალიტეტის არაეფექტური მუშაობა, მეტი არაფერი. Ადგილობრივი თვითმმართველობის უფლებამოსილებაში სასაფლაოების მოვლა-პატრონობა რომ შედის, ეს არ ნიშნავს მხოლოდ, რომ მაინც-მაინც მუნიციპალური სასაფლაოების იქ თარიღება ეს საკითხი მუნიციპალიტეტს ასევე ეხება. მუნიციპალიტეტი ადგილობრივებს ეუბნება, რომ პოლიცია უნდა გამოიძახონ ასეთ დროს და პასუხისმგებლობას ირიდებს. Მოდით ასე დავაყენოთ საკითხი. Კერძო მესაკუთრემ, როგორ მოახერხა კონკრეტულ ტერიტორიაზე, მის საკუთრებაში არსებულ ტერიტორიაზე სასაფლაოს გაშენება ისე, რომ მუნიციპალიტეტმა არ იცოდა. Ძალიან უხეშ შედარება შეიძლება გამოვიდეს, მაგრამ საცხოვრებელი კორპუსი რომ ავაშენო იქ, სადაც არ შემიძლია აშენება და ნებართვა არ მაქვს, რესტორანი რომ გავხსნა იქ, სადაც არ შემიძლია და არ მაქვს ამის უფლება, მუნიციპალიტეტის რეაგირება რა იქნება? რითი განსხვავდება ერთმანეთისგან ეს ორი საკითხი? Იმით რომ სენსიტუიტიურია და უხერხულია, იქ ადამიანები უკვე ასაფლავია. ძალიან უხერხულია ასეთ ამაზე აპელირება მუნიციპალიტეტის მხრიდან და მუნიციპალიტეტს აქვს შესაბამის ფერკეტები, მათ შორის ყავს ზედამხედველობის სამსახური, რომელთაც შეუძლია რომ ეს საკითხი გაარკვიოს. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ეს კერძო საკუთრებაში არსებულ ტერიტორიაზე გაშენდა სასაფლაო თუ მუნიციპალური. Машин ратом ირიდებს პასუხისმგებლობას მუნიციპალიტეტი ასეთ ფაქტებზე, იმიტომ რომ ჩვენ რეპორტაჟში ვნახეთ, ის 100 მეტრიანი დისტანციაც არ არის დაცული ხშირ შემთხვევაში. Იმიტომ ირიდებს თავს, რომ ეს არის მისთვის ზედმეტი თავისკივილი, მას არ ქონია პრაქტიკა და გამოცდილება ამგვარი მართვის და ცხადია, რომ მუნიციპალიტეტს ურჩევნია, რომ ეს კერძო პირების დავას არ გააცილოს და არ ჩაერთოს როგორც უმთავრესი პასუხისმგებელი ორგანო, მერია, ამ საკითხის დარეგულირებაში. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ერთადერთი, ვისაც შეუძლია ამ საკითხის დარეგულირება, არის ადგილობრივი თვითმმართველობა, არის მერია და მერია ვალდებულია, რომ ეს საკითხი მოაგვაროს. არ აქვს მნიშვნელობა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს მიწის ნაკვეთი კერძო საკუთრება თუ მუნიციპალური საკუთრება. Ай კანონმდებლობის ნაწილში ხედავთ თუ არა რაიმე ტიპის ხარვეს ან სისუსტეს, ან არ ეფექტური არის თუ არა მონიტორინგის ნაწილში? Არა, კანონმდებლობის თვალსაზრისით არაფერი არ შეიძლება, რომ ყველაფერი კანონმა არეგულიროს. ნორმატიული აქტები შეიძლება რომ შექმნას და ვალდებულია შექმნას ადგილობრივი თვითმმართველობა, რომელიც დაარეგულირებს უკვე ყველა ამ ტიპის საქმიანობას, მაგრამ ის რომ კანონში შევიტანოთ რაიმე ცვლილება ამ მიმართულებით, მუნიციპალიტეტს ისედაც ბევრი ბერკეტი აქვს, მათ შორის კიდევ ვიმეორებ ზედამხედველობის ფუნქცია აქვს მუნიციპალიტეტს, ზედამხედველობის სამსახურები აქვს მუნიციპალიტეტებს, რომლებიც ეფექტურად უნდა მუშაობდნენ და თუ ვინმე უკანონოდ გააშენა სასაფლაო, ესეც პრობლემაა, ხო? ესეც მუნიციპალიტეტის პრობლემაა და მან უნდა მოაგვაროს ეს საკითხი. თუ შეთანხმებული იყო მუნიციპალიტეტთან და ისე მოხდა აქ სასაფლაოს გაშენება, ხადია იქ უნდა მოხდეს იმ რეგულაციების დაცვა, რომელიც მოეთხოვება კერძო მესაკუთრეს. იქნება ეს მოსახლეობისგან დაშორება და ასე შემდეგ, ხო? ანუ იქ ჩამდინარე წყლების გათვალისწინება და სხვადასხვა საკითხი, რომელიც რეგულირდება ხოლმე. ასე რომ, ნუ აიცილებს თავიდან პასუხისმგებლობას, მე მესმის, რომ ხშირ არა აქვს პრაქტიკაში მუნიციპალიტეტებს ამგვარი საკითხების გადაწყვეტა, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის გადასაწყვეტი და არა ორ კერძო სუბიექტ შორის დავა.
Cătălin, calbatonul Magda, cam și dobe, bit mai lobai, mistic, rom, ciagurtetă, pasuhovdit, cam șechit, hops, macură bălșevac, să ne promesi, om Magda, popieșul, tweet martul, lobism, culevari, romelic, pasuhovda, chuens, kit hops, sa cum s-a interesat, accente, bi, conda mas. Mă macură bălșevac, e fet, uirom, care se mașin municele, va pune privire, șef, tavazet, chuen, haloceauris municipalitatis, meria, sa se vezi, sacrepulosat, stumța, matcan, care se mașin municele, bazet, tahmoba, fermi, viget, argumentit, arvicit, ratomar. Mănânțele obenii sunt trez, ciuens ca de țemași. Cetane tătari studia și mamuca ceva și ertienii naționalului moțăra opiți euridac, Hăluceauris municipalitatis, Sacrebulos deputate. Mă găs salmă bida, madluba, rogoițuie teterși. Madluba, mă găsuiesc, mi-e salmă bida, ele mă gulebeți. Cătili, moditav da periulat, vi s-a obrot, da zoga de șefa seba mai interesep, cu engan, mă uiți minet reportaje, a se vei usi minet, tweet martuel obiți colevari șefa sebas, ravitare pa ares Hăluceauris municipalitatis. Și ai reportajul de nați Chandarov, să pot ca autorim comariu baris. Dar rato maris e suratit, cu în rax, n-aș agățiliat. Cătăm cum e bine, să-mi aud ca autorim comariu baris, dar s-am zuharut, cătăm cum e bine, albat un Magdas, titcmis cu ala perși. Dar am probleme, sunt tavări arse, ide vertelaris, nepotizmi, corupția, da, umocme domă. Nepotizmi, dacă și șeizile pe ei, nepotizmi, dacă și șeizile pe ei, concretul la Hăluceauris biugeț. Cătuit, s-a dat aip Hăluceauris sa plaue, bistuis gama copiliaris, el zace de ahoi, bit husat, uzat, iată silari. Este albat, oficialul sa plaue, bistuis maula patronul, bistuis da, acheda, odazem tau, idealis. Urmul sa tot hmeti, ștadgareșe, mamușau, caut, da, ati, ștaci. Tiah, ai patonul mamă care reportașii ți-o naționă pe, da, meris poziția, mă uiți mie ta ipis, uprost schemtonelis poziția, da, mat mie cine trom, aset pacte, ze municipalitate, arunda reagire, pe simitom rom, kerzo mesa cu tre mic agari, da, ucue, da, ucue, saplave pis, moțhobis, sachet, hiararis, municipalitatis. Saciroa, tu tvoi tvoi lobby, șesaba mi se samsahuris, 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 Vida gamom din are verset, loc atât semăși chartul, tumța, pierdeți sau barșim, mitharom, este acolo, problemuri sa cât hei, hoț, lebiscan, mă ulubește, sore, da, mitom, gamos, sa gan, carguleba, racu, cu e, șem, cum și axul e bași armotis. Ai rat om, eri de ba, meri și să ba misi sam sa hurbi, aset ca anun dar voi observi, ai gire pas. Ai pierdat pe limit om, eri de ba, pierdat pe limit om, am vas rău, isen, iar garișul de bulearian, im halctar, om, lebis, da, sac me buli, gaut, imit om, rău, realurat, isen, e, hmarebian, matar, ce unebis, chatar. Mogeba și albat, magram, es mogeba, dar este la să-ți sinia. Comagam, mie mă interesează, mă gândesc, mie rada va avea iertă, concretul mă. Mocala, că romel, mă batumis, Hăluceauris care uban și vii de teritoria, hedeb sa aravina aram, bob, sub alt vii de argi teritoria, dar șem de cucue, hedeb rom ce-mi ce-și carta, n-ar fi sapla, vii cu o orsam celica. Ho, ai zis, mi-am arătat. Anul ni suze, n-ai s-o bastan, dacă anul ni s-a s-urle bastan, au tim, da mi-a nepsu, si ujete, vii zic, condat. Ho, imadam. Controlirat omul, ce smeri, este cu ei, azret. Ideea vertelul am bofrom,
რომ ისინი არიან ანგარიშვალდებულები იმ ხალხთან, რომლებიც დასაქმებული ყავთ იქა და იმათ ვერ თხოვენ პასუხს, რადგან ისინი არაკომპეტენტურები არიან და საერთოდ არ იციან რა დარიან იქ გაფორმებული. ისინი უბრალოდ პარტიული აქტივია და თავიანთი საქმე არის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მხოლოდ და მხოლოდ პარტიული საქმიანობა. ხო, მაგრამ იქ დასახლებულები წლებია ითხოვენ ამ საკითხის დარეგულირებას, მე ის ინტერესში რატომ არ შედის მაგალითად თქვა ასეულობით ადამიანის მოთხოვნა. Ისიც ხომ მათი ამომრჩევლები შეიძლება იყვნენ? Ხო, შეიძლება იყვნენ, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ალბათ თავის ინტერესებს უფრო წინ აყენებს, ვიდრე იმ ხალხის მოთხოვნებს. გასაგებია, აი, რამდენად საკმარისი არის ტერიტორიები მუნიციპალიტეტში საფლავებისთვის? აი, დეფიციტი არის ამ კუთხით და სწორედ აქედან გამომდინარე არის. ამ დეფიციტის მთავარი წარმომქმნელი არის ბათუმის საფლავების არარსებობა, რომელიც აი ყველასთვის ნათელი ფაქტია, ყველასთვის ნაცნობი ფაქტია, რომ 5 მილიონამდე თანხა გაიხარჯა ბათუმის, გაიფლანგა ბათუმის სასაფლაოებში და შედეგი ჯერ კიდევ არ დამდგარა და ნუ სხვა გამოსავალი არ აქვთ უბრალოდ ბათუმის მაცხოვრებლებს და უწევთ ხელვაჩაურში დასვენება თავიანთი მიცვალებულების. რახან ბათუმთან ახლოს არის, იმიტომ იქნება ეს დეფიციტი. აი თქვენ გამოსავალს რაში ხედავთ, იმიტომ რომ პრობლემაზე ხიათ ვერ საუბრობს. ბევრი დღეს ძალიან ბევრ ადამიანთან მქონდა კომუნიკაცია და გადაცემაში მონაწილეობისგან თავს იკავებენ და ამ საკითხზე საუბრისგან, თუმცა პრობლემა საკმაოდ მასშტაბური არის. თქვენ გამოსავალს რაში ხედავთ? თავარი პრობლემა არის არაეფექტური მუშაობა, ხო? მე გამოსავალს ხედავ იმაში, რომ აი მაკონტროლებელმა ორგანომ საკრებულო მერიამ უნდა მოთხოვოს ამ აიპებს და იქ დასაქმებულ ადამიანებს თავიანთი ნამოქმედარის და მუშაობის თვალსაჩინოა. აი ჩვენ მაკონტროლებელი ორგანო ვართ და იმისათვის რომ წამოვიღოთ იქენა სახელდობრივი სია, რატომღაც 10 დღე ჭირდებათ იმისთვის რომ მოგწერონ ეს წერილი. საკმარისი არის კი, ხშირ შემთხვევაში 10 დღიანი თარიღიც კი, თათქმაც კი ირღვევა. ხო, აი მინიმუმ 10 დღე ჭირდებათ იმისთვის რომ აკონტროლებელ ორგანოს გაუგზავნონ პასუხი წერილზე და აი 94 ადამიანი ყავთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ დასაქმებული, რომელსაც წელიწადში ჩვენ დაახლოებით 320,000 ლარს ვხდით ხელფასს. გასაგებია, ბოლოს მითხარით მაშინ რომ შევაფასოთ და შევაჯამოთ ეს გადაცემა, როგორ უნდა რეგულირდებოდეს ეს საკითხი? აი ეს საკითხი თავიდან ძირეულად უნდა იყოს. მიხედვას საჭიროებს აშკარად რაც საჭიროებს და აუცილებლად ჩვენ ინიციატივა შეეხება ამას, რომ კონტროლი დაწესდეს მსგავს აიპებზე, რომლებიც ან ბუნდოვანი საქმიანობით არიან დაკავებული და ყოველ თვიური ანგარიში ჩააბარონ მაკონტროლებელ ორგანოს თავიანთ საქმიანობაზე და კიდევ ერთხელ უნდა დავამატო აუცილებლად რა ამ ყველაფერს, აი აუდიტის დასკვნა, სადაც წერია ის, რომ აიპების მუშაობა აიპების თანამშრომლები 2015 წლიდან 2019 წლამდე გაიზარდა 18,000 ადამიანით. კი, გაიზარდა და აუდიტი მუდმივად მიუთითებს, რომ საბიუჯეტო სახსრები არამიზნობრივად იხარჯება. ხარჯვა და საბედნიეროდ კიდევ არსებობს ჩვენ ქვეყანაში სახელმწიფო აუდიტის სამსახური, რომლის დახურვაც ჯერ ვერ მოასწრო ბიზნა ივანიშვილმა და გასაგებია, ბატონო მამუკა, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩემს შეკითხვებს და სტუმრობდით ჩვენს გადაცემას. გემშვიდობებით მაყურებელს კი ვეტყვი, რომ ჩვენ ბუნებრივია გადაცემაში მონაწილეობა შევთავაზეთ ხელოჩაურის მუნიციპალიტეტის მერიას, ასევე საკრებულოს, თუმცა მათგან თანხმობა ვერ მივიღეთ გადაცემაში მონაწილეობასთან დაკავშირებით. საკითხი კი საკმაოდ პრობლემური არის, საკმაოდ მასშტაბური არის. ჩვენ ბუნებრივია ამით არ ვასრულებთ ამ საკითხზე მუშაობას, აუცილებლად მიყვებით საკითხს და ჩვენ ვიცით, რომ ადგილობრივებსა და ხელოჩაურის მერ შორის აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით შეხვედრა გაიმართა და როგორც ადგილობრივმა გითხრა ერთ-ერთმა ჩვენ, არის დაპირება იმისა, რომ ამ საკითხს აიყვანს ზაზა დიასამიძე პირად კონტროლზე და უახლოეს პერიოდში კონკრეტული გეგმა ექნება თუ როგორ უნდა დარეგულირდეს და მოგვარდეს ეს საკითხი. ჩვენ ბუნებრივია რამდენიმე თვეში ისევ დაუბრუნდებით ამ თემას. ახლა კი გეტყვით, რომ გადაცემა პოზიციამით დასრულებულია. მადლობა, რომ მირჩევთ რეგიონის მთავარ არხს. გემშვიდობებით, შვიდობიან ღამეს გისურვებთ. ნახვამდის.